გამარჯობა. დღეს არის ძალიან მაგარი სიცხე ქუთაისში, ამიტომ სახლე საერთოდ არ გავსულ ვარ. და გადავწყვიტე ბარემ გამეკეთებია მეორე ვიდეო სასწავლებელი მიმოხილვა ლინუქსზე. ესე იგი, ამ ვიდეოში გაჩვენებთ რამოდენიმე კარგი ხერხს ფანჯრების მართვისა და ტერმინალში ბრძანებების გამოყენების შესახებ. აი მაგალითად, გვაქვს ორი ნაუტილუსის ფანჯარა გახსნილი. თუმცა ისინი არ ეკავებს მთლიანად ფასიფართეს. თქვენ ალბათ ვისთვის რომ მთლიანად აიგავს, თქვენ ალბათ მოგედებთ კუთხეში და გადაიტანთ გაწელოთ ფანჯარას, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თქვენ მაუსის მარჯვენა ღილაკ დააწყებით გადიდების ღილაკს ტაიტლ ბარზე, ფანჯარა გაიწელება ზუსტად ისე როგორც ხელით გაწელილი, თუმცა უბრალოდ უფრო მარტივად. ხოლო იმ შემთხვევაში თუ თქვენ შვანა ღილაკ დააწყებით, ფანჯარა სიმაღლეში გაიზრდება. თუ და აი მაგალითად კიდე ასეთი სიტუაციაა, რომ ძალიან ბევრი ფანჯრებია გახსნილი და არც შეაკეცვა გინდათ პრინციპში და არც გათიშვა, მაგრამ აინც გინდათ მათი დამალვა. უბრალოდ მაუსის შვანა ღილაკით გადაატარეთ, მაუსის შვანა ღილაკი, მაუსი გადაატარეთ ტაიტლ ბარს და შვანა ღილაკი დაუზრიალეთ. ფანჯრები ლამაზად აიწევა, ფანჯრები ლამაზად აიკეცება ზევით და ადგილის შეზღუდული შენარჩუნებული დარჩება. თუ თქვენ პირიქით გინდათ გამოაჩინოთ, უბრალოდ მაუსის შვანა ღილაკით დააბზრიალეთ ქვევით. გამოჩნდება. ხო, კიდე რა მინდა გაჩვენოთ. თუ მაგალითად თქვენ ალბათ გახსოვს, რომ გახსოვთ, რომ უბუნტუ 9.10-ში აქ იყო პატარა ღილაკი. თუ ქონდათ მაშინ, თორე დაყენებული რა თქმა უნდა უბუნტუ ღილაკი, რომლის დაჭერის შედეგად შეგეძლოთ მდებარეობა, შეგეცვალათ ხელით, მაგრამ ეს ღილაკი ახალ ვერსიებში აღარ არის. იმ შემთხვევაში თუ თქვენ არ დააყენებთ ნაუტილუსის სხვა ვერსიას, ანუ ნაუტილუს ელემენტარი ასეთ ვერსია არის. და თუ გინდათ რომ გამოაჩინოთ მდებარეობის შესასვლელი არის, დააწექით კონტროლსა და L-ს. გაჩნდება ასეთი არე, სადაც რომელიც შეგიძლიათ დაამატოთ თქვენ სასურველი, რომელიც შეგიძლიათ ჩაზაროთ თქვენ სასურველი მისამართი. კიდე რა მინდა გაჩვენოთ ახლა. თქვათ ჰარდ ტერმინალში და ახლებთ რეპოზიტორებს, როგორც არის ქართულად, აპდეით, ხო? და ტერმინალი გაეჭედა რომელიღაც სერვერზე, რომ იმის გამო რომ გათიშული, ან უბრალოდ თქვენ გაგეთიშათ ინტერნეტი, ან გლობალი თქვათ. ამ შემთხვევაში თქვენ ალბათ დააწყებით ფანჯრის გათიშვის ფუნქციას, მაგრამ თქვენ ბევრად უფრო მარტივად შეგიძლიათ შეაჩეროთ პროცესი. იმ შემთხვევაში თუ დააწყებით კონტროლსა და C-ს, აი გაწყდა პროცესი 98%-ზე. ხო, კიდე რა შემიძლია გაჩვენოთ? კიდე რა შემიძლია გაჩვენოთ და ჰო, ესე ძალიან კარგი გზანება ტერმინალში და მე მგონი მეტი არაფერი ამ შემთხვევაში, ამ პერიოდისთვის. თუ თქვენ ეძებთ ფაილს, ესეც ჩემი ვარაუდია, რომ უბრალოდ დააწებით F3, არა F3-ს, არა, Ctrl F-ს და დაიწყებთ ცებნას. ხო, მაგრამ მე უფრო კარგი გასწავლი ტერმინალით, ბევრად უფრო სწრაფია. ჩაწერეთ ვისამ მაშინ command line-ი locate, ანუ მიპოვე ადგილდებარეობა და აი მაგალითად skin. იავიც რა იქნება, იქნება. აჰ, გამოჩნდა ყველა ის ფაილი თუ საქაღალდე, სადაც ნახსენებია სიტყვა skin. ან skins. ხო, მეტი ნამდვილად არაფერი არ მაქვს, თქმელი არ ჯერათ. და შემდეგისთვის გავაკეთებ კიდე რაღაც რაღაცებს. მადლობთ ყურადღებისთვის, გთხოვთ შეფასოთ ვიდეო, დაწეროთ კომენტარი და მოაწეროთ ხელი არხს.